თანამდებობის პირის ქონებრივი მდგომარეობის დეკლარაციის წარდგენა ხდება ელექტრონულად. Бюрос мир администрирებულ ვებგვერდზე declaration.gov.g წელიწადში ერთხელ. Საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად პირს დეკლარაციის შევსების ვალდებულება აქვს თანამდებობაზე განწესებიდან და თანამდებობიდან გათავისუფლებიდან ორი თვის ვადაში. Თანამდებობაზე ყოფნის განმავლობაში ყოველწლიურად და თანამდებობიდან გათავისუფლების წლის შემდგომ წელს წინა დეკლარაციის შევსების თვის განმავლობაში თუ იგი სხვა თანამდებობაზე არ განწესდება. Саджару დაწესებულების უფლება მოსილი პირის, თანამდებობის პირის, ან თანამდებობიდან გათავისუფლებული პირის წერილობითი მიმართვის საფუძველზე, ბიურო გასცემს დეკლარირების ერთიან ელექტრონულ სისტემაში შესასვლელ რეკვიზიტებს. Декларациястан დაკავშირებულ ნებისმიერ კითხვაზე პასუხის მიღება შესაძლებელია ბიუროს ცხელი ხაზის 219-88 და ონლაინ დახმარების მეშვეობით.